Varnaulis municipalitet chemi mdinare infrastrukturul samushaoebs sakhmtsifo rtsmunebuli adglobrivi khelisuflebis sarmadgenlebtan ertad gaitsno proektis parglebshi uge ashenda administratsiuli shenoba romelits gankutmeli ikneba meris dakumdebarebashi arsebuli samsakhurebistvis. Aseve mimdinareobs autobusebistvis nagamzidebisa da sva spetstechnikistvis spetsialuri shenobebis moqoba. Proektis sruli ghirebuleba sheadgens 2.460.000 lars da srulad dafinansebuli adglobrivi budjeti. თანამშრომლებისთვის შეიძლება ახალი სერვის ცენტრი, ასევე ამავე ლოკაციაზე მთლიანად ხდება ავტოპარკის განახლება, საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის განკუთვნილი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მთელი ქვეყნის მასშტაბით რეგიონებში ხდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება, ისუზუს მარკის ავტობუსების შეემატება ყველა რეგიონს, ასევე მარნეულის მუნიციპალიტეტში შეემატება 4 ერთეული ამავე ტიპის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რაც ნამდვილად საჭიროებდა ახალი ავტოპარკის მოწყობას. ამ ეტაპზე მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ბალანსზე არსებულ IPCPS-ების შემდეგ ადმინისტრაციული შენობა, ასევე ხდება ავტობუსებისთვის შესაბამისი გაჩერებების და სხვადასხვა ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. წლებია მარნეულში ამის საჭიროება არსებობდა და დამიხარია, რომ ამ მიმართულებით თვითმართველობა აქტიურად მუშაობს. აღნიშნული პროექტი გაუმჯობესებს მოქალაქეებისთვის სერვისების მიწოდებას, ასევე ჩვენი თანამშრომლებისთვისაც უფრო კომფორტული გახდება სამუშაო გარემოც. მიმდინარეობს 4-სართულიანი ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა, სადაც განთავსდება მერის ბალანსზე არსებული შეფესიაიპები, ასევე მოეწყობა ავტოპარკი. მიმდინარე წელს პრემიერის ინიციატივით კიდე 4 ავტობუსი შევიძინეთ, ახალ ავტობუსი.